Kartolo karatis tema Amerikis khia pirlebashi tsarmadebit ias perzes nyemshi gamartot turnirshi monatsnebat 15 kveqanis sportsmenma miiqo. Gamorchouli iqo David Kamichavara, romat 60 kilo gamtsoli kategoriashi chempionatis tituli moetova. Kundur shejebshi ki sagartvelos nagreba finalshi Amerikis gundi daamertsxeda turnirs gamarjebuli gaxda. Yorkshi sagartvelos ghirsebas David Japarze, Georgi Matchebeli, Anton Jghamadze, David Kamichavara da kapiton Sharal Janashia itsadvel. Amerikashi kartoli karatistebis gamosas protesa da akhalgosnos sakmete samitsoshi sabzolis sakhrebata konfederatsiis prezidentashi ajana. Ხოლორი დღეა რა დაბრუნდა ნიუ-იორკიდან სადაც გამართა ნიუ-იორკის ღია ჩემპიონატი სადაც მონაწილეობას ღირებულობდა 15 ქვეყნის ეროვნული ნაკრები გუნდი მათ შორის წარმოდგენილი იყო საქართველოს მართალია მცირერიცხოვანი ჯგუფი მაგრამ მიუხედავად ამისა ჩვენ მასწავლებელმა მაინც შეძლეს 60-წლიანი კატეგორიაში დავით კობუჩავა მოიპოვა ოქროს მედალი ხოლო გუნდურ კომიტეში ჩვენმა ბუჭებმა მოიპოვეს პირველი ადგილი გუნდური და დაეუფლეს ნიუ-იორკის თასს კონკურენტები ძალიან მაღალი დონის ყავდა შესაბამისად კი 4 კონკურენტს აქედან ამერიკელები ყველაზე თული კონკურენტები იყვნენ ფინალში დავამარცხე ამერიკელი კონკურენტი შესაბამისად ვამაყობ ჩემი გამარჯვებით დასახელე საქართველოს